Ձիրფასო მუსლიმებო, ყოვლი შემძლე ღმერთმა ქმნილებათა შორის საუკეთესო ფორმის გაგვაჩინა. მან მთელი თავისი სიკეთეები ამანათად მოგვანდო დედამიწის დასამშვენებლად. ჩვენი მოვალეობა ამანაც ყურადღება მივაქციოთ და დავაფასოთ ყოველი სიკეთე, რომელიც მან მოგმადლა. ერთ-ერთი ნეგატივი, რომელიც არღვევს სამყაროს ბალანსს და ზიანს აყენებს მშვიდობასა და ჰარმონიას ადამიანებს შორის, არის ქონების არაცნობიერი მოხმარება და ფლანგვა. ფლანგველობა ეს არის დედამიწაზე არსებული რესურსების უპასუხისმგებლოდ გამოყენება. ძვირფასო მუსლიმებო, დღეს ფლანგველობა გავრცელდა ძალიან ბევრ სფეროში. სამწუხაროა, რომ მაშინ, როცა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში არის ხალხი, რომელსაც ლუკმაპურის ფული არ აქვს და სჭირდება, სხვა რეგიონებში უამრავი პური და საკვები უპასუხისმგებლოდ იყრება ნაგვის ურნებში. ყურანში, ფურყან სურა 67 აიათში, უზენაესი ალლაჰი ამ საკითხს საკმაოდ ნათლად გვამცნობს და ასე გვასწავლის: ხოლო რომელნიც, როცა შემოწირულობას გასცემენ, არც ფლანგავენ და არც ძუნწობენ, საშუალოს ირჩევენ მათ შორის. ასევე შუამავალი ლოცვა და სალამი მას ასეთნაირად გვამცნობს: ამ პარტავნობისა და ფლანგველობის გარეშე ჭამეთ, ჩაიცვით და გაიღეთ მოწყალება. ფლანგველობის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სახეობა ჯანმრთელობისა და დროის ფლანგვაა. ჯანმრთელობის ფლანგვა ჩვენი სხეულისა და სულის საფრთხეში ჩაგდება მავნე ჩვევებით, რომლებსაც არანაირი სიკეთე არ მოაქვს ჩვენთვის არც სააქაოში და არც საიქიოში. დროის ფლანგვა ჩვენი ცხოვრების კაპიტალის დახარჯვა სიტყვებითა და მოქმედებით, რაც ჩვენ ღმერთს არ მოსწონს. შუამავალი ლოცვა და სალამი მას ასეთნაირად გვამცნობს: არსებობს ორი სიკეთე, რომელთა შეფასებისას ადამიანთა უმრავლესობა ცდება. ეს ორი სიკეთე ჯანმრთელობა და თავისუფალი დროა. უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა ადამიანმა, ვინც გამჩენის მიზნისგან შორს ცხოვრობს, საკუთარი თავი გაფლანგა. ცხოვრება წმენის, ღმერთზე თაყვანისცემის და კარგი ზნეობის გარეშეც ფუჭად გაფრანგული ცხოვრება. დღეს ფრანგველობის ერთ-ერთი სახეობა, რომელსაც თითქმის ყველა ჩვენგანი უჩივის, არის გარემოს და ბუნებრივი რესურსების ფუჭად გამოყენება. ადამიანთა დაუოკებელი სურვილები, გადაჭარბებული მოხმარება და ფრანგველური ჩვევები იწვევს ბევრ ეკოლოგიურ პრობლემას, რაც ართულებს ჩვენს ცხოვრებას და აბინძურებს ჩვენს სამყაროს. ჩვენი შეზღუდული რესურსების შეუზღუდავი ხარჯვა არის მორალური საკითხი და სულიერი დაავადება, რომელსაც განკურნება სჭირდება. ძვირფასო მუსლიმებო, მოდით დაძობა დომინირებდეს ფლანგველობის ნაცვლად ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროში. დავიწყოთ ფლანგველობის თავიდან აცილება საკუთარი თავისგან და საკუთარი ოჯახისგან. ნუ დავხარჯავთ ენერგიას უმიზეზოდ, ნუ დავკარგავთ დროს ტყუილუბრალოდ. ჩვენი ცოდნა, ჩვენი შრომა და ჩვენი გამოცდილება, მოკლედ ყველაფერი გამოვიყენოთ ჩვენი ხალხისა და ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისათვის. არ დაგვავიწყდეს, რომ ფლანგველობის გამო არამხოლოდ ჩვენი ფული და ქონება ნადგურდება, არამედ ჩვენი იმედები და ჩვენი მომავალიც ნადგურდება. ამიტომ გთხოვთ, გაუფრთხილდეთ ფლანგველობას, გადაუხედოთ ჩვენს ირგვლივ მაცხოვრებელ მეზობლებს, მეგობრებს და ნათესავებს. გვერდში დაუდგეთ ერთმანეთს ამ რთულ პერიოდში და გავითვალისწინოთ ჩვენი შესაძლებლობები. ჩემი ხუთბა მინდა შუამავლის ლოცვა და სალამი მას ჰადისით დავასრულო: ვისაც მეზობელი მშიერი ყავს და მას მაძღარი ზინავს, ჩვენგან არ არის. ღმერთო, გაანდიდრე ყოველი ღარიბი, დააპური ყოველი მშიერი და